მოგესალმებით, ეს არის ახალგაზრდული გადაცემა სამხრეთის კარიბჭის ეთერში, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრეთ მოხის სკოლაზე, სადაც საკლასო პროექტი წიგნების თარო დაიწყო. სწორედ პროექტის მისი მიზნებისა თუ სამომავლო გეგმების შესახებ პროექტის მცირე გრანტების კოორდინატორი მარეხი ყურმაშვილი და მოხის სკოლის მოსწავლე მართა ჩაგელიშვილი გვესაუბრებიან. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. უფრო დეტალურად გვიამბეთ თქვენი პროექტის შესახებ, როგორ ხორციელდება ეს პროექტი, რა მიზნებს ემსახურება და კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით იმისათვის, რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო. დავიწყოთ მარეხი შენგან. პირველ რიგში რომ გვიამბოთ საერთოდ პროგრამის შესახებ, რა მიზნებს ემსახურება ეს პროგრამა და რა პროგრამა არის, ამაზე რომ გვითხრა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით, რომ საეთერო დრო დაგვითმეთ ჩვენ, როგორც პროგრამას, ასევე მოხის საჯარო სკოლის პროექტს. პროგრამა სამოქალაქო განათლების პროგრამა არის და ხორციელდება უკვე მესამე წელია, სახელწოდებით მომავლის თაობა. პროგრამის მიზანი არის სკოლებში სამოქალაქო განათლების სწავლების ხარისხის გაუმჯობესება და ნასწავლის პრაქტიკაში გამოყენება. Ну, პროექტი ხორციელდება ამერიკული ორგანიზაცია PH International-ის მიერ, USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით და რა თქმა უნდა პროგრამას მხარს უჭერს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო. როგორ მოხდა მოხის საჯარო სკოლა ჩვენს პროექტში, ჩვენს პროგრამაში? მოკლედ გეტყვით, პროგრამის თან პარტნიორია სამცხე-ჯავახეთში 42 საჯარო სკოლა. მთლიან საქართველოს მასშტაბით თანამშრომლობს 480 სკოლასთან. 42 საჯარო სკოლიდან ერთ-ერთი არის მოხის საჯარო სკოლა, რომელთანაც მესამე წელია უკვე პროგრამა აქტიურად მუშაობს და თითქმის ეს ძალიან კარგ ფაზაშია შესული, რომ საკლასო პროექტიც კი ხორციელდება და მოკლედ ალბათ საკლასო პროექტი წიგნების თარო შესახებ ავტორი, პროექტის ავტორი მართა ჩაგელიშვილი გვესაუბრება. პირველ რიგში მოდი გითხარი, რას ნიშნავს ეს თქვენთვის ეს პროექტი და რამდენი მოსწავლე ხართ ჩართული ამ პროექტში და მერე უკვე სხვა დეტალებზე გადავიდეთ და პროექტის დეტალებზე გვესაუბრე მართა. Ну, პროექტი წარგებლობს 185 მოსწავლე, მთლიანად მოხის საჯარო სკოლის მოსწავლეები, ჩართულია 10 კლასის, ანუ ახორციელებთ 10 კლასის ბავშვები. ჩემთვის ეს პროექტი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოხის საჯარო სკოლის მოსწავლეებს გვექნება საშუალება, რომ სკოლის ბიბლიოთეკაში ვნახოთ ისეთ სასურველი ლიტერატურა, როგორც არის ბესტსელერები და კლასიკური ლიტერატურაც, რომელიც ხელმიუწვდომელია, იმიტომ რომ ინტერნეტთან ნაკლებად გვაქვს წვდომა, ასევე საჯარო ბიბლიოთეკებთანაც ნაკლებად გვაქვს შეხება. ანუ ეს წიგნების თარო შეიქმნა მოხის სკოლის ბიბლიოთეკაში, ხო? ანუ როგორ მოხდა? იგივე წიგნები ახალს ამატებთ თუ ანუ რა გააკეთეთ ამისთვის, ამ დეტალებზე რომ გითხრათ? მოხის საჯარო სკოლას აქვს ძალიან ესეთ როგორ ახსნათ ახლა, ძალიან ძველი ბიბლიოთეკა, ანუ შიგნით არის ესეთ ლიტერატურა, რომელიც თინეიჯერებისთვის არ არის სასურველი, სიმართლეთ რომ ვთქვა, ანუ არ მოსწონთ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის თემატიკას ეხმარება, ან არის რუსულენოვანი წიგნები, ან პოეზია და შესაბამისად, როდესაც ავდივართ თქვენ ბიბლიოთეკაში, ვერ ვნახულობთ ჩვენთვის მოსაწონ წიგნებს და გადავწყვიტეთ, რომ დაგვეწერა ეს პროექტი და შემოგვეტანა ბიბლიოთეკაში ლიტერატურა, რომელიც ჩვენთვის იყო სასურველი, ბესტსელერები და კლასიკური ლიტერატურა. ანუ ეხლა რა ეტაპზეა ეს ლიტერატურა, როგორ ანუ რაღაცა კონკრეტული თანხა გამოყოფილი ამ პროექტის ფარგლებში აქვს ბიუჯეტი და ყიდულობთ ამ წიგნებს თუ ანუ შეგროვება როგორ ხდება ამ წიგნების, უკვე შეაგროვეთ თუ მიმდინარეობს ეს პროცესი ისე? მიმდინარეობს, იმიტომ რომ დაფინანსებაზე 2-3 სიტყვით გეტყვით, ანუ ცოტა თავის ჩორიდან დავიწყებ. პროგრამას აქვს რამდენიმე კომპონენტი: სოციალური მედიის მიმართულებით მუშაობს, სტაჟირების მიმართულებით, სამოქალაქო კლუბების მიმართულებით, საკლასო პროექტების და ერთ-ერთი კომპონენტი და მნიშვნელოვანი არის მცირე გრანტების კომპონენტი. მცირე გრანტების კომპონენტში შეუძლია აღნიშნულმა 42 სკოლამ მიიღოს მონაწილეობა, კონკურსის სახით არის ეს და მოხის საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლეებმაც ესე მიიღეს კონკურსში მონაწილეობა და დაფინანსდა მათი პროექტი. რა თქმა უნდა, პროექტს აქვს თავისი ბიუჯეტი $450 ეკვივალენტი ლარში და ამ თანხით სრულიად უნდა შევისყიდოთ წიგნები. Ну, მოსწავლეებმა ესე გადაწყვიტეს, რომ ბიბლიოთეკა გაამდიდრონ, ჩამონათვალი გააკეთა მკითხველთა კლუბმა, შექმნილმა პროექტის ფარგლებში შექმნილმა
მკითხველთა კლუბმა და შესაბამისად პროექტის ფარგლებში შევუძენთ იმ 50 თუ 51 წიგნს. თუმცა ასევე დაიწყეთ აქცია, რომ შემოწირულობის სახით, ვისაც სურვილი აქვს, შემოსწიროს მოხის საჯარო სკოლის ბიბლიოთეკას წიგნები და უკვე ჩვენთან ორგანიზაციაში ახალციხის ახალგაზრდულ ცენტრთან, რომელიც პროგრამის პარტნიორია სამცხე-ჯავახეთში, გროვდება წიგნები და უკვე 10-მდე არის შემოტანილი, შემოწირული, რომელიც ასევე გადაეცემა მოხის საჯარო სკოლის ბიბლიოთეკას. ანუ ის წიგნები, რაც ჩამონათვალეს ახლა და ეს სოციალური ქსელის საშუალებითაც არის ეს გავრცელებული. ეს წიგნები შეარჩიეთ, ის წიგნები, რაც ბიბლიოთეკაში არისო, ხო, ალბათ ეს ჩამონათვალე. გამოკითხვა ჩაატარეთ ბავშვებში, რომელი წიგნები უნდა და რომ შემოგვეტანა, ან რა ჟანრში სურდათ, რომელი ჟანრის ლიტერატურა ა თქვენ ახსენეთ მკითხველთა კლუბიც უკვე შექმნილია, ხო? უკვე სკოლაში მკითხველთა კლუბი. აი რომ გითხრათ, რა საკეთებს მკითხველთა კლუბი, ვინ არიან, რამდენი მოსწავლეა გაწევრიანებული ამ კლუბში და ანუ როგორია თქვენ რამდენ ხანში ერთხელ იმართება ეს შეხვედრები და როგორია ერთი ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, შეხვედრა თქვენთვის, რას განიხილავთ, რაზე საუბრობთ, რას ემსახურება ეს კლუბი, ამაზე რომ მითხრათ. დიახ, მკითხველთა კლუბში არის 25 მოსწავლე, მათგან ერთ-ერთი არის ლიდერი, ვინც უზრუნველყოფს და უშუალოდ ბავშვების მობილიზაციას ზებას შეკრებას, ასევე ყავს მასწავლებელი, რომელიც დავშვა დირექციასთან თანამშრომლობს და გვეხმარება იმაში, რომ ადგილი დაგვეთმოს, სადაც სივრცე გქონდეს, სადაც შევიკრიბებით. კლუბი იკრიბება ორკვირაში ერთხელ, ჩართულები არიან 9 წლის დან 17 წლის ბავშვები და განვიხილავთ სხვადასხვა ნაწარმოებებს, ანუ ბავშვები აკეთებენ პრეზენტაციას იმ წიგნებსა, რომლებიც მათ წაიკითხეს და შემდეგ წიგნებს თხოვნით ერთმანეთს, რომ ყველა გავეცნოთ არსებულან წიგნის შინაარსთან. ამ წიგნების მოძიება ისე თქვენს ბიბლიოთეკაში ხდება თუ როგორ ხდება, რომელიც უნდა წაიკითხოთ? Ну, უმეტესწილად ჩვენ თვითონ ყიდულობთ ხოლმე, ან ოჯახში გვაქვს ეს ლიტერატურა და პრეზენტაციას უკეთებ კლუბში. ამ პროექტის დაწყებისთანავე შექმნით თქვენ მკითხველთა კლუბი თუ უკვე რამდენი შეხვედრა გამართული ამ დროისათვის? ამ დროისათვის 3 შეხვედრა გვქონდა. Но там актуалურად მიმდინარეობს, რომ შეფერხებები გქონდა, მაგრამ მაინც ვცდილობთ, რომ არ ჩაგვარდეს ხოლმე შეხვედრა. Გარდა იმისა, რომ შექმნა მკითხველთა კლუბი, თქვენ გქონდათ კონკურსიც. Რა კონკურსი იყო, ამაზეც რო გვესაუბრეთ, ну, არ ვიცი, თქვენ გვესაუბრებით მარიხი თუ მართა გვესაუბრება ამაზე, კონკურსის შესახებაც რო გითხრათ, რა სახელწოდების კონკურსი იყო, რას ემსახურებოდა და ვინ მიიღო ამ კონკურსში მონაწილეობა, ვისთვის იყო ეს კონკურსი? კი, რა თქმა უნდა, პროექტს აქვს თავისი მიზნები, როდესაც პროექტი იწერებოდა, ბავშვები საუბრობდნენ მიზნებზე, თუ რა მიზანი ექნებოდა და საბოლოოდ რა შედეგზე გავიდოდა პროექტი. როგორც მართა მაგნიშნა, მიზანი იყო ის, რომ ჩამოყალიბებულიყო მკითხველთა კლუბი და ბავშვებს მეტი საშუალება ქონდეთ, საშუალება მეტი ლიტერატურა იყოს სკოლაში გაეცნონ და რა თქმა უნდა წიგნიერი თაობა დაგვიბრუნდეს, ესე რომ ვთქვათ. შესაბამისად რაღაცა ღონისძიებებსაც მოითხოვდა პროექტი, ხო, როგორ უნდა ჩატარო, როგორ უნდა დავაბრუნოთ ბავშვი წიგნთან. აქედან გამომდინარე დაიგეგმა რამდენიმე ღონისძიება, ერთი იყო ინტელექტუალური თამაში ეტალონი, ერთი იყო კონკურსი ყველაზე წიგნიერი კლასის გამოსავლენად, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ სკოლის 9-10 კლასის მოსწავლეები. როგორც ვიცით, გამარჯვა 10 კლასის მოსწავლეებმა და შესაბამისად მთელი სასწავლო წლის განმავლობაში 10 კლასი მოიხსენიება როგორც ყველაზე წიგნიერი კლასი. რა თქმა უნდა, ეს იქნება სტიმული და мотиваცია სხვა თაობებისთვის, ეს იქნება მე-11 კლასი თუ ასე შემდეგ სხვა მოსწავლეებისთვის, რაც შეიძლება მეტი ლიტერატურა იკითხონ, წაიკითხონ, გაეცნონ სხვადასხვა ჟანრს და ეს იქნება მათი სამომავლო წარმატების გარანტი, ესე რომ ვთქვათ, ხო, რაღაცა. ამ კონკურსზე რა უნდა გაიკეთებინათ? რა ევალებოდათ მოსწავლეებს იმისათვის, რომ გაემარჯვათ და გაკეთდეთ წიგნერის სკოლის, კი არა, და წიგნერი მოსწავლეები გამხდარიყვნენ? რა თქმა უნდა, მოგახსენებთ პროგრამას, აქვს კიდევ ერთი ძალიან დადებითი მხარე, დაიბეჭდა დამხმარე სახელმძღვანელოები, სამოქალაქო ნაწილების დამხმარე სახელმძღვანელო, რომლებიც გადაეცა თითოეული პარტნიორ საჯარო სკოლის მასწავლებელს და მოსწავლეს, მოსწავლის დამხმარე სახელმძღვანელოც არის. რა თქმა უნდა, კითხვები ინტელექტუალური თამაშისთვის, ამ კონკურსისთვის უკაცრავად კითხვები ასევე მასწავლებელმა შეიტანა დამხმარე სახელმძღვანელოდან.
ასევე იმ ლიტერატურიდან იყო კითხები, იმ წიგნებიდან იყო კითხები, რაც უკვე სკოლაში არსებობდა ბიბლიოთეკაში და რა თქმა უნდა მასწავლებელს უფრო მეტი დატვირთვა და შრომა მოუწია, რომ განესაზღვრა ის კატეგორია, ის მკითხველთა ის კატეგორია და კითხვები ისე შეერჩია, რომ ნებისმიერ ასაკის მკითხველს ქონოდა მასზე პასუხი. და შესაბამისად იყო 58 კითხვა, მე მგონი აქედან 14 იყო დამხმარე სახელმძღვანელოდან, თუ არ ვწდები ზუსტი ციფრი. სამწუხაროდ არ ვიცი და დანარჩენი იყო უკვე წაკითხული ლიტერატურიდან. შესაბამისად გამოვლინდა გამარჯვებული, ანუ უფრო მეტი ნაკითხი ბავშვი და მოსწავლე არის მეათე კლასში და ზუსტად ამ მიზანს ემსახურებოდა ეს კონკურსი, რომ წლის განმავლობაში გამოვლენილიყო ყველაზე წიგნიერი კლასი. პედაგოგებმა შეარჩიეს? კი, პედაგოგებმა, იყო ჟიური, შემდგარი ადმინისტრაციიდან ხო მართა, დირექტორი და რამდენიმე მასწავლებელი და რა თქმა უნდა იყო მიუკერძოებელი ჟიური, ითვლიდნენ სწორ პასუხებს, ავარდნებს და ყველაზე მნიშვნელოვანი პასუხს ჰქონდა, როგორც იცით, მნიშვნელობა, სრულყოფილი უნდა ყოფილიყო პასუხი. შეიძლება დრო შეზღუდული იყო, მაგალითად კითხვაზე შეიძლება უნდა გაეცათ ერთ წუთში პასუხი, მაგრამ ვინც უფრო სრულყოფილ პასუხს გასცემდა, ის ბავშვი, ის კლასი იქნებოდა იმ კითხვის გამარჯვებული, ასე რომ ვთქვათ, პასუხში გამარჯვებული. ამას ექცეოდა ყურადღება. ძალიან კარგი. მართა, გარდა ამ კონკურსისა, როგორც უკვე აღნიშნა მარეხები, რომ პედაგოგები აქტიურად იყვნენ ჩართულნი ამ კონკურსის, ასე ვთქვათ, განხორციელებაში, კითხულთა კლუბში ან წიგნების შეგროვებაში, ზოგადად ამ პროექტში რამდენად არიან პედაგოგები, მეომოხის სკოლის პედაგოგები და დირექტორიც ჩართული? დიახ, მათი როლი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბიბლიოთეკაში მოგვცეს საშუალება იმისი, რომ შეგვეტანა ჩვენი წიგნები, თაროები და გამონტაჟებინა, ასევე გამოგვყვეს ფართი, სადაც წიგნების პროსტოთ მკითხველთა კლუბ შეიძლება და გაეტარებინა დრო და თავის საქმიანობა შესრულებინა და ანუ ჩვენს ინიციატივებს ერთად ხარში ვდგანენ და ხარს უჭერენ, თუ გჭირდება რომელიმე კონკრეტული მასწავლებლის დახმარება, აუცილებლად პასუხობენ დადებითად და გვეხმარებიან. პროექტი რამდენი ხანია, რაც ხორციელდება მოხის სკოლაში, რამდენი თვეა? მესამე თვეა უკვე და თებერვლის დასასრულს პროექტი დასრულდება. საინტერესო არის ამ სამი თვის განმავლობაში, რაც დაიწყეთ ეს პროექტი, გახსენით მკითხველთა კლუბი, ჩაატარეთ კონკურსი და ასე შემდეგ, რა შეიცვალა თქვენი სკოლისთვის, თქვენი მოსწავლეებისთვის, აი თუ შეგიძლია რომ ითხრა, აი რა ცვლილებები, რა შეცვალა ამ პროექტმა თქვენთვის, რა იყო ამ პროექტზე წინ და როგორია ახლა მოხის სკოლა და მოხის სკოლის მოსწავლე? ხო, ანუ ადრე უფრო ნაკლებად განიხილა ლაბნე დერეფნებში ციგნებს და უშუა თან ნაკლებად საუბრობდნენ ლიტერატურაზე. დღეს უფრო მეტი მოსწავლე საუბრობს კონკრეტულად ციგნებზე, ლიტერატურაზე, საყვარელ პერსონაჟებზე. ასევე ფიქრობდა თვლი, რომ მოტივაცია მოიმატა უფრო მოსწავლეებში, რომ იკითხონ უფრო მეტი. ანუ ციგნის მკითხველთა რაოდენობა შეიძლება ითქვას, რომ გაიზარდა. ძალიან კარგი. ზოგადად ეს პროექტი რამდენად მნიშვნელოვანია ციგნიერების გაზრდისთვის, ციგნის მკითხველთა გაზრდისთვის და მარაიხი თქვენ არაერთ სკოლასთან, მოსწავლეებთან გაქვთ შეხება სამცხე-ჯავახეთში, რამდენად იდგა თუ დგას ეს პრობლემა ჩვენს მოსწავლეებში, ჩვენს რეგიონში და როგორ გგონიათ, რას გააკეთებს ზოგადად ეს პროექტი ბავშვებისთვის? კი, ნუ დავიწყოთ იქიდან, რომ პრობლემა მართლაც წავედ დგას, იმიტომ რომ გვაქვს 52, როგორც აღნიშნე, 52 საჯარო სკოლასთან შეხება და რა თქმა უნდა მოსწავლეებთან და თამამად შეიძლება ითქვას და ხმამაღლა შეიძლება ითქვას ის, რომ მოსწავლეები არ არიან დაახლოებული წიგნთან, ანუ უფრო მეტად ლიტერატურას თუ საჭირო მასალას იძიებენ ინტერნეტით და ასე შემდეგ, სოციალური ქსელებით და პროგრამის, რა თქმა უნდა, პროგრამის მიზანი არის, რომ რაც შეიძლება მეტი აქტიური მოქალაქე გავზარდოთ და მეტი წიგნიერი თაობა წარმოვიდეს, რომ წიგნიერი თაობა და განათლებული თაობა ქვეყნის წარმატებას შეუწყობს და განვითარებას შეუწყობს ხელს. და ნუ ეს იყო მიზანი ძირითადი იმის, რომ ბავშვები დავაბრუნოთ წიგნებთან. რა თქმა უნდა, სკოლის მოსწავლეების იდეა დაემთხვა ჩვენი პროგრამის მიზნებსაც და შესაბამისად მოიპოვა პროექტმა დაფინანსება, თორე სხვა შემთხვევაში საჭიროები ნამდვილად იდგა. ნამდვილად იდგა და პროგრამის ძირი გრანტების კომპონენტმა იმიტომ გადაწყვიტა, რომ დაეფინანსებინა ზუსტად ეს პროექტი. თუმცა სხვა პროექტებიც არსებობს დაფინანსებული, რომელიც მიმდინარეობს
ჩავახეთში. ხო, აი საინტერესოა, უნდა მეკითხას თქვენ საუმოვლო გეგმებზე, ამ პროექტის საუმოვლო გეგმებზე, წიგნების თარო არა, მაგრამ მსგავსი სახის სხვა პროექტები თუ მიმდინარეობს სხვადასხვა სკოლებში რეგიონის, ამაზე რომ გვესაუბრეთ. უშუალოდ მცირე გრანტების კომპონენტი მორგებული არის თემის სკოლის პრობლემის მოგვარებაზე. ბავშვმა უნდა მოიძიოს ინფორმაცია იმ პრობლემაზე, რომელიც აწუხებს სკოლას ან თემს და შესაბამისად პროექტი დაწეროს პრობლემის მოგვარებაზე. არაერთი პრობლემა მოგვარებულა უკვე მცირე გრანტის კომპონენტის ფარგლებში, ეს იქნებოდა სკოლის ტერიტორიის, მიმდებარე ტერიტორიის შემოღობა და შინაურ ცხოველებისგან დაცვა, ეს ცოტა ისეთი თემა, მაგრამ საპირფარეშოს კეთილმოწყობა, გარემოს დაცვითი ღონისძიებები ძალიან ისეთი აქტუალური თემაა და კარგად მუშაობენ ბავშვები ამ საკითხზე. არსებობს ერთ-ერთი პროექტი, ახლა მიმდინარეობს სოფელ ვაჩიანში მუზეუმი მომავალი თაობებისათვის, რომელიც მიზნად ისახავს იმ ტრადიციული ნივთების პოპულარიზაციას, რომელიცაც გამოიყენებდა ჩვენი წინაპრები, ჩვენ გამოიყენებდნენ ჩვენი წინაპრები კი უწინ წარსულში და რომელსაც თავისი აქტუალურობა არ დაუკარგავს დღესაც, რომელ ნივთებსაც თავისი აქტუალურობა არ დაუკარგავს დღესაც, თუმცა იმდენად ძველია ეს ნივთები და ღირსშესანიშნავი, რომ მათი ოჯახში გამოყენება უკვე მოსახლეობამ აღარ ისურვა, ესე რომ ვთქვათ, რომ მეტად არ დაეზიანებინათ და გაეფუჭებინათ ხმარებით, უბრალოდ გამოყენებით და გადასცეს სკოლაში, სკოლის ბაზაზე ჩამოყალიბებულ მუზეუმს. რა ვიცი, აი ესეთი ძალიან კარგი პროექტები მიმდინარეობს. ბორჯომში არის გარემოს დაცვითი პროექტი, მოსწავლეები აპირებენ ტროტუარებზე, რა თქმა უნდა, ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობის გზით, რომ გამოუყოს თვითმმართველობამ ზუსტად ის ტერიტორია, სადაც შეიძლება რომ რაიმე მოხატონ, სტენსილების განთავსებას გარემოს დაცვითი ლოზუნგებით და ამას ველოდებით ჩვენც როგორც პარტნიორი დიდი ყურადღებით და მოლოდინით გვაქვს ძალიან ისეთი რომ დადებითი შედეგი ექნება, თუმცა სამთრის პირობებში ცოტა გვიჭირს, სანამ თოვლი არ გასუფთავდება ტროტუარებზე, ესე ვთქვათ, ფეხით მოსიარულეთა ბილიკებზე ვერაფერს ვერ დავხატავთ და ვერ დავხატავთ. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. მადლობა. წარმატებს გისურვებთ თქვენს, თქვენს პროექტს, მოხის სკოლას, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. იმედია მოეწონება ჩვენს მსმენელსაც და მაგალითად ეს მიზნები, იდეები და რა თქმა უნდა, იმედი მაქვს რომ ამ პროექტის საშუალებით კიდევ უფრო მეტი წიგნის მკითხველი ახალგაზრდა შეემატება. მე წარმატებას გისურვებთ და მადლობას გატყვით გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ დებრავ ჩვენ დღეს საუბრობდით მოხის სკოლაზე, სადაც ხორციელდება საკლასო პროექტი წიგნების თარო. სწორედ ამის შესახებ ვისაუბრეთ ჩვენ. ჩვენი გადაცემის ნახვა შესაძლებელი იქნება სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News G, ასე რომ იყავით ჩვენთან ერთად, უსმინეთ რადიო სამხრეთის კარიბჭის და თვალყური ადევნეთ ჩვენს ვებგვერდს. მე წარმატებებს გისურვებთ და საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე. ნახვამდის.